თუ ფიქრობ, რომ დროს კარგავ, რადგან შედეგი არ გაქვს, მაშინ ეს ვიდეო შენთვისაა. ხანდახან, როდესაც შედეგს ვერ ვხედავთ, მაშინვე გვიქვეითდება მოტივაცია და გვიჩნდება კითხვა: აქვს კი აზრი ჩემს მოქმედებებს? მაგრამ ჩემი გამოცდილებით გეტყვი, რომ ხშირად ის ნაბიჯები, რომლებიც დღეს უმნიშვნელოდ გვეჩვენება, შეიძლება მომავალში ყველაზე დიდი ცვლილებების მიზეზი გახდეს. როდესაც ჩემ წარსულს ვუყურებ, ვხვდები, რომ იმ მომენტში, როდესაც თითქოს და არაფერი არ გამომდიოდა და წინ ვერ მივდიოდი, სინამდვილეში პატარა ნაბიჯებით ვქმნიდი ჩემს წარმატებულ მომავალს. თუ ახლა გაურკვევლობაში ხარ, მაშინ დაუსვი საკუთარ თავს ეს კითხვები. რა მომწონს ამ წარმატების გზაზე დღეს? რა ვისწავლე და გავიაზრე საკუთარი თავის შესახებ? რითი შემიძლია ვიამაყო უკვე დღეს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ შედეგი არ მაქვს? გახსოვდეს, ყველა დიდი შედეგი იწყება პატარა ნაბიჯით. მოიწონე ჩემი გვერდი და ნახე მეტი სასარგებლო ვიდეო თვით განვითარებაზე და შინაგანი ზრდის შესახებ. გისურვებ წარმატებულ გააზრებებს.